პარასკევს 19 დეკემბერს კინოთეატრ ამირანის დიდ დარბაზში გვექნება Punchline თერაპიის საახალწლო ჩაწერა. იყიდე ბილეთი მიდიდებულ მუზე ვიდეოს ქვეშ. Jingle bells! სხვათა შორის ონისა შენ არის ძეგ, მაგრამ მე მაქვს საჩუქარი შენთვის. აბა. ოპა. იყო ონისის დაბადების დღე. არა, ერთი ხო. მის შემდეგ ჩემი დაბადების დღეც იყო, მაგრამ მე არაფერიც, ოკეი. და შეიძლება რომ შემჩნიათ, რომ მე ძალიან მეყვარს ლეოპარდის პრინტი და ონისემაც ერთხელ აჩვენე ხალხს. ეს კითხვა მქონდა, ეს ნამდვილი ლეოპარდია, ხო? იმენა მოკლა და ეს არის მისი ხორცი და სისხლი, ხო? დიახ. ნუ დიდარი რო იქნები, შენ მე გაიგებ. დიდარი რო ვიქნები. ჩემში ანასტასია ბენდუკიძე პოტენციალს ხედა. ანტრეპრენერს ხედავს. ხო, ნუ ჯერ ახალგაზრდა ხარ. ხო, კი. და ისეთ მაგინდოდა არ მინდა. და ონისე შემჩნია რომ და ერთხელ ხარ რომ აუ მეცო მინდა ლეოპარდის პრინტით ტარება, მაგრამ ჯერ ნუ რაღაცნაირად არ ვარ მზად. ჯერ არ ვარ მდიდარი. არც მდიდარი, არც მზად. იმიტომ რომ სპეციალური უნარი უნდა იყოს, რომ ანუ რაღაცა რომ ცუდად რო არ გამოიყურებოდეს ეს, ანუ ზედმეტი ლეოპარდი არ გინდა. და რაღაცა იდეალური დონის ლეოპარდი. ხო, რაღაცა ვნახე მოკლედ. ვახ. და შენთვის ვიყიდე, მოიცა. ლეოპარდია ხო? არა, ნუ ცოცხალი ლეოპარდია. პირველი ნაბიჯი უნდა იყოს. ვაუ. ანუ ეს არის მაისური ლეოპარდის, რომელიც არ არის მყარი. ვაუ. მადლ ჩავიცვა? მოდი, გეტყვი. გაიხადე. არა, შარვალი გაიხადე და ამოიცვი. მაპატიეთ. ვაუ. ოკეი, მე არ ვიყავი მზად ეგეთ ლუქს. ძალიან ცოტა გავხარ მამაშოს, იმენა. მარტო შავკანიანი ბოზები რო ყავს ეგეც. აგარაგზე ხო რომ რაღაცა ბებიის ტანსაცმელში რო არის. ხო. ჩაის რო ადუღებს საწოლის ქვეშ. მოკლედ დღეს შემოგვემატა ახალი წესი, იმიტომ რომ სადღაც ვიპოვე ეს ბურთი და ახალი წესი შემოგვემატა, მაგითო საუკეთესო პაციენტს დავასაჩუქრებთ ჯია ხიანგის ბურთით პინგ-პონგის, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ბევრ რაღაცაში. ვინმე თაილანდში თუ ყოფილიყართ და გიყურებია პინგ-პონგის შოუ, იმედი რომ ეს ბურთი არ არის. სათუ ყოფილიყართ? არიცი რა არის პინგ-პონგ შოუ? არა, ტაილანდი თქვი? ხო, თაილანდში კალები რაღაცა სადღაც ნუ მოკლედ. და მე თაილანდში შიგნით თამაშობენ ხო პინგ-პონგს? დაახლოებით ხო. ოკეი. ანუ ეს პირდაპირ თქვათ, მოდი, ეს ტრაქში კეთდება. მე უბნები და ის საუნდ ეფექტი რო გააკეთე, უხდება მაგას. ანუ რასწორია არ გთავაზობ, გეკითხები. შეიძლება რა იცი. ოკეი. შენ როგორ იპოვე? მე ეს ვიპოვე რატი დურგლიშვილზე რა მაქსმენია. ოკეი. აკიდება ეს და რო იცოდეთ უბრალოდ ეგ მოხდება. კი, რატია? ნახე, ცოტა იღიმის, რატის ტრაკიც იღიმის. როგორ ხარ ანასტასია? 1-2 სიტყვა გავცვალოთ. რა ხდება შენსკენ? ახალი, კარგი. ხვალ არის ჩემი, არა, გუშინ წინ იყო ჩემი შვილის დაბადების დღე. არა, მაგრამ საუკეთესო დედა, ჩემი შვილი. არასდროს არ მახსოვს ხოდა ჩვენს როდესაც არის. რამდენი შვილი ყავს? 2.
ხო. მაგრამ ხვალ უნდა აღნიშნოთ, ჩემმა შვილმა მთხოვა რომ ორშაბათს მინდაო გადახდაო? არა, მთხოვა რომ სპაიდერმენი რომ მოვიდესო. და სპაიდერმენი ბაღში აკრძალულია ანიმატორების მოყვანა. რატო ანიმატორები აკრძალული ბაღებში? ბაღში არ ვიცი, ანიმატორები და კიდე კრემიანი ტორტები. მართლა ამბობ? მასინა მართლა 100%. მე გაციეთ ეს ანიმატორები თავიანთი კრემიანი ტორტებით. ფუ, არ მოიყვანოთ ბავშვებთან. არა, სხვადასხვა მე რო ვკითხე, რატო არის აკრძალული კრემიანი ტორტები? ანუ თან ნებისმიერი კრემიანი რამე არ შეიძლება. არც დონატი, არც კაპკეიკი, არც არაფერი კრემით, რაც არის გაკეთებული. მაგითო ბრაუნი მოვიტანე ბავშვისთვის. ციხეში დაკავს შვილი? მანდა ეგეთი წესები. მარტო გამჭროლესი. მაგითო კაცი დავაჭრევინე ჩემ შულს. თასმებს ახსნევირემე ხოლმე ფეხსაცმლიდან? თემოზე ვიყიდე. თემო ძალიან მიყვარს, თემოზე ვიყიდე ძალიან კარგი რაღაცა. შვილი? არა, მაშინ თემოზე ვიყიდე შვილი. და ანასტაზიას თავის შვილები რო ბეზრდება ხოლმე, ყიდულობს ხვებს. ცოტა ხანი თამაშობს, მე ისევ ყიდის თემოზე. უფრო მეტი ბენდუკიზმი და იქ. რომ მქონოდა ეგ საშუალება, კარგი იქნებოდა. უკან რო დავაბრუნე შვილი, ეგ ერთი პარტია მეგულება შეგიძლია შეუერთდე მათ. ჩვილების ექსპორტით და იმპორტით დაინტერესებული არიან. გირჩი იცი, გირჩი. პარტია გირჩი ნომერი 36. ანუ ეს მინდა რომ ამოუჭრათ ამ ზედაში რო ზიხარ. და ამ პარტია გირჩი ნომერი 36. პარტია გაყიდეთ ჩვილები. გაყიდეთ მოაშორეთ. რატო ეგენი ადვოკატირებდნენ ბავშვების გაყიდვის თემაზე რა, რომ ყველას აქვს უფლება რომ შვილი გაყიდოს. ოკეი, მაგრამ სინამდვილეში მე არ ვარ წინამდე გამას. არა, ნახეთ, იმიტომ ხო, მეტი მოგვიყევი. არა, მიდი. იმიტომ რომ შემდეგი ეპიზოდი აღარ იქნება, მაგრამ ბოლო ეპიზოდი თვისი ამონა. სპეცრაზმი რო ეშვება იქ. ადამიანებს უნდა ბავშვები, იმიტომ რომ უყვარს ეს ბავშვი და არა რომ ფულს, რაც არ უნდა იყოს, რაც თანხა არ დაიძახებენ, მილიონი არავინ არ გადაიგდეს. შენ ეგრე ყიდულობ ბავშვებს. მიდი დაიძახე, გამდენი. დაიძახე ბოზიშვილი. მიდი. 20,000, 17. და როგორ განსხვავდება რეალურად, ვინც არ აქვს ფულს და მაგალითად სუროგატის დედა ხდება. რითი განსხვავდება ეგ ვიდრე შენ რო უკვე არსებობს ის ბავშვი. ხო, მაგრამ არავინ არ იყიდის დიდ ბავშვს. შენ დიდი ბავშვის არავინ არ ყიდულობს. გაიჯვევინეთ დიდ ბავშვებს. მიაგდეთ იქ სადმე ანიმატორებთან და კრემიან ტორტებთან. ადი დიდ ბავშვს ეძახი. იმენა 30-ის რო არის, ხო? მიყიდე ფილმო, ბრო. ვინო, ოჯახი მინდო. თუ ვინ არის დიდი ბავშვი? სოსკარო უდევს. აიკოს რო ეწევა. აიკო. პირდაპირ ნასკებს რო ეწევა. რეალურად მგონი რომ ჩვენ ვსაუბრობთ პატარა ბეიბი ძუძუმწოვარზე. არა, მინდა გითხრა რომ ჩემ ბავშვი წლის არის და ისევ წოვს ჩემ ძუძუს, პირველი არ იქნება, ვინც ჩემ ძუძუს ვერ გამონებეთავა, ვერ გამო. ეს იყო მეორე. ვინც ჩემ ძუძუს ვერ გაანება თავი. ძლივს, ვერ ტოვებს, ხო ვერ და ისევ წოვს. და ძლივს არის. წელზე მეტი. ძოვს თქვი? ძოვს თქვი? ძოვს. რა თქვა ძოვს? ძოვსო. ძოვს. ცოტა უხეში ფრაზაა. მაგრამ მე წავედი ბავშვს ძუძუს ვაძოვო. ძოვს. რა საკეთებს ძუძუს? მოდით საძოვარზე შვილებო. მე მგონი უკვე სამჯერ მოასწარით დაკენსელება და ჯობია დავიწყოთ გაც. კი ბატონო.
გამარჯობა, რა ქვია? ნარიტა. ნარიტა? ნარიტა. 31 წელია ეს სახელი მქვია. როგორი? 31 წელია ეს სახელი მქვია. და 31 წლის ხარ, ანუ თუ იქამდე რამე სხვა გერქვა და იცით რა, პირველი კვირა მგონი არ მქონდა სახელი და რაღაცებს მეძახდნენ, მაგრამ ერთი კვირის მერე 21 კვირის გამოკლებით 31 წელი ნარიტა მქვია და ვიტანჯები რომ ადამიანები არ მისმენენ. ხო. არასწორად ესმით ჩემი. და შენი სახელი თუ ზოგადად? არა, ჩემს სახელთან მიმართებით. მე ზოგადად. ზოგადადაც კი. რა ქონია ყველაზე ისეთი ნარიტა მაგალითად მარიტა დაგიძახავ. მარიტა ყველაზე მარტივია. ადამიანებისთვის მიმიწერია, ხედავენ ჩემს სახელს და წერენ ნარუტა. ნარუტა? ნათირა. ასევე რაღაც ლაივს ვუყურებდი და ვიღაცა ლაივში ამბობს რომ ნარიტა და ვიღაცა წერს ალბათ შეეშალა დაწერა. რავი. და ამიტომ აღარ მინდა ხოლმე ჩემი სახელი უთხრა ადამიანებს და იქნებ დამეხმაროთ. ისე რიტა ქვია? არა, ნარიტა. არა. ნარიტა არ გამიგია და მაგიტო. ხო, არა, ცოტანი ვარ. ანუ ნარიტა ვისაც ქვია, კი არა და რიტა ვისაც ქვია, მაგათ ქვიათ ნარიტა. არა. არა, იმათ რიტა ქვიათ უბრალოდ. ანუ მე ნარიტების სტატისტიკაც მაქვს. აბა? ქვეყანაში ვართ 21 ნარიტა. ო, ნაკედან 1 დაიბადა 2018 წლის შემდეგ, იმიტომ რომ 2018 წლიდან ვაწარმოებ ამ სტატისტიკას, მაინტერესებს ვინ არქმევს შუს ნარიტას. და თუ ვინმე ახლა უყურებთ შუსაც ნარიტა ქვია, რომელიც 2018 წლის შემდეგ დაიბადა, გამომეხმაურეთ. ოკეი, შენ აქ ნარიტების საპონელოდ. არა, იქნებ დამეხმაროთ, რომ რაღაც გამოსავალი ვიპოვო. და შენ მოგწონს შენი სახელი. იცით რა არის თავიდან არ მომწონდა. არა, კი, ხო, ძალიან არ მომწონდა 18 წლამდე განსაკუთრებით და რაღაც სახელებს ვიგონებდი, რაც მე რქვა, რავი, ნარო. მანამდე ნათლობის სახელს ცდილობდი რომ დაეძახათ ადამიანებს და მე რა არის ნათლობის სახელი? ნინო. ნინო, აბარა. რა ქვია? მამა ორო ეგეთია, აუ, იმაში რო შედის მე, აუ, ყლეს დაიკიდე ნინო. მოდი ისევ ნინო რა. ხო ვიცით რომ არ ქმევენ მაინც და მოდი ნინო იყოს. ხო, არ ვიცი რა ვქნა, მართლა ძალიან წუხ ვარ ამ საკითხზე, რომ ადამიანებს წარმოვიდგინოთ შეხედვართ შეხვედრაზე და საკუთარი თანამშრომლებიც მარიტას მეძახიან ხოლმე. და რა, ანუ ცოტა ხალხშია პრობლემა. მე არ მაქვს ახლა პრობლემა, რომ ნარიტა რო ქვია, დავიმახსოვრო ეგ. ანუ ეხლა რო ჩახო, ნარუტო, მაგას არ გეტყვი, ანუ რაშია პრობლემა? ის არ ქვია რაღაცა ანუ ძალიან რთული სახელი არ ქვია. ამიტომ მგონია რომ არ მისმენენ. ხო, და რამე მაგაში ხო არ არის რაღაც პრობლემა, რომ ისე არ გამოიყურები რაღაც. როგორ გამოვიყურებ? აუ. ანუ canceling შენ განიწყება. ვინმე შემცვალეთ გეხვეწები. იკა ეს გაიგდა არ არის კახა მე ვარ. ხო რატი მე ვარ. ეგ მე აღარ მინდა. ამას ის მიიღებს მის დააფასებს. იმას. ხო და არ გამოიყურები ძალიან ცუდად მართლა. მადლობა. ანუ უბრალოდ ნარიტასნაირად არ გამოიყურებ. ოკეი. შეიძლება და არ გისმენენ, ანუ რის გამო არ გისმენენ, მხოლოდ სახელში ხო არ არის პრობლემა, შეიძლება მორცხვი ხარ ცოტა და არა ხარ მორცხვი. მეტყობა? არ ვარ მორცხვი. არ ხარ მორცხვი. ძალიან გამოკვეთილად ვამბობ თან ჩემს სახელს, როცა მეკითხებიან, ნარიტა. ტარატატატატატატა რი ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა. ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ მე მგონი რომ შენ გჭირდება, ანუ თუ შენ თანამშრომელმა დაგიძახა მარითა, ანუ აშკარად რაღაცა მნ რაღაცა, მაგითო შენ
თვის საჭიროა რომ შენ რაღაცა სიმღერა მოიგონო რომ სხვა არაფერი არ შენ ანუ რიდა და მე მის შემდეგ ანუ შანსი არა ვინმე რომ მარიტას დაგეძახოს მიუზიკლი დაწერე ოკეი ანუ ეს არა ხო რამე უკეთესად მგონი შეგიძლია მოიგო მაგას რომ წავიმღერებ მე საერთოდ აღარ მომისმენ ესე იგი, მე მაინტერესებს სხვა რაღაცებშიც თუ გამოიხატება ეგ მომენტი, რომ აი რაღაცებში არ გისმენენ. ანუ მაგალითად შენ რა თანამდებობაზე ხარ? კონტენტ კამპანიების მენეჯერი ვარ. მაგიტო არ უსმენ. აუ, კონტენტი მოვიდა. რა ქვია? ხოდა რა საკეთებ ხოლმე მაგალითად ვინ გუნდი გაბარია? ესე ბევრ გუნდთან მიწევს. მუშაობა კი. მოიცა კონტენტ კომპანია არის თუ არა, კონტენტ კამპანიების მენეჯერი ვარ. რომელ კომპანიებისთვის, ანუ რა საკეთებენ ის კომპანიები? არა, ერთ კომპანიაში მუშაობ, სადაც იმ კომპანიის კონტენტ კამპანიების მენეჯერი ვარ. ოპა, ანასტასიას თავში ხარ ხო ხვდებით რა ხდება. მე მინდა რომ უბრალოდ დავაკვირდე. იმენა Discovery channel-ია ხა ეს ჩემთვის. რა, თქვი? 33 წლის ახალგაზრდა ქალმა დაიწყო ფიქრი. კონტენტ კამპანიების კამპანია. ანუ სამწუხაროდ მაინც არ მესმის, მაგრამ ოკეი. ხო ეს კამპანია. ოკეი. კამპანია, ბლიე, ვეცე. ეს კომპანია არის სხვადასხვა რაღაც. ანუ კამპანია არის campaign. Yeah. და მაგრამ content campaign manager, მაგრამ შენ ანუ ეს რეკლამის კომპანია, სადაც შენ მუშაობ, ანუ სადაც მუშაობ, ის მხოლოდ targeting-ის კომპანია? targeting. შენ არ გესმის ხო? ანუ იმენა უნდა გამომაყლევოთ აქ ხო? და რა? მაგიდა რა? ჩაგიდა? ნარიტა რა მარი მე შენ ადგილას მუსიკას რომ მოიფიქრებდი ვიდეო კლიპს გავაკეთებდი ესეც ვინმე სასკე იპოვე და ნარუტოს ფორმა ჩაისვი ნარუტოს აჰა და ჩვენ მე აკაცუკები მოვალთ და ეგრევე აბარა აკაცუკები ვართ დოხვია დოხვია აკაცუკი.com ეს არის საიტი სადაც ონისე ოქრევს მე და გერმანიის ელჩი ვართ ადმინები ორივეს რო ეს გაცვიათ მარტო ეგრო არის საიტი მაგრამ იცი რა შენ მხოლოდ შენი თანამშრომლები ასე შვებიან თუ შენი მეგობრები ოჯახის წევრები არა ოჯახის წევრები მშობლები რო რა ქვია რა დავარქვით თან ერთი კვირა რო ეძებენ სახელებს ეს ხო ვიშვილეთ სხვადასხვა ეს სადაური სახელი ეს ხო ვიყიდეთ თემუზე დაიძახე რამდენი ნარიტაში 17 არა ნარიტაში 17 შემიყრე არა ვიცი მე ნარიტას პასი მარიტა რო იყოს კიდე ხო ხო ეს სახელი სიზმრიდან მოდის და ჩემო სიზმარი ნახა სიბრძნიდან ოღონდ სიზმარი ნახა ნარიტაზე და მარიტაზე ანუ რაღაც ეს ეყვება რომ ქალი გამომეცხადა რომელმაც მითხრა რომ საწოლზე ნარიტა და მარიტა წვანანო და ნუ მოკლედ მე გაჩნდა ჩემი ძმა ჩემი და რაღაცები და მე გავჩნდი და გაახსენდა ეს სიზმარი და ნარიტადან და მარიტადან არჩია ნარიტა და მე მქვია ნარიტა ოღონდ ეს არჩია რო გაჩნდი სამშობიაროში სამი მოგვი მოვიდა მე თუ არა ზეიმი არაფერი არ ყოფილა უკაცრავად ორი გოგო საწოლზე ხო ეს სიზმარი ნახა ეგეთი ხო დაიწყო სიზმარი ნახა და გაიგო ორსულმა ოკეი არა ანასტასია ორი გოგო იყო ანუ რა ვერ გაიგე გასო დედამისმა ნახა სიზმარი ორი გოგო იყო საწოლზე ნარიტა და მარიტა მერე გაჩნდა ერთი ბავშვი მეორე ბავშვი და დედამის გაახსენდა ერთი 15 წლის მერე მე ხო სიზმარი ვნახე ბავშვს რა დავარქვა რა ერქვა რა თქვა
მოდი დავიძინებ ცოტა. მეორე დღეს გაიგუძა მოიცა რა ერქვა ღმერთო ჩემო ნარუტო არა. ნარიტა დავარქვა ჩვენ შულს. და მამა სახლიდან წავიდა. არა ხო არ წასულა. არა გოგონია. ნუ ვერ ვხედავ, მაგრამ არ ამგონია, სახლიდან წასული არ იქნება. ტუალეტში იქნება. ახლა სახლშია და მაშინ რა გააკეთა არ ვიცი. ოკეი. ხო. არ ვიცი რაში დაგეხმაროთ მართლა. ეს არის მე ვფიქრობ სიმღერას. მაგარი. შენ რას ვფიქრობ? მეც ეს ანასტასიას. რიტა. დაგეხმარეთ? კაი, ხო, უარი სიმგონი გახდა ეს პრობლემა. ნარიტას აბლოდის. ნარიტას ნაში. დაში დავუკრათ. რა ქვია, რა საქმიანობ, რა პრობლემა გაქვს? რამდენი წლის ხარ? 22-ის. ზურა? კი, ზურა მქვია, ზურა ლეჟავა, ეკონომიკა. არ იყო საჭირო, მადლობა. ზურა ლეჟავა. მეგრელი ხარ? როგორ? მეგრელი ხარ? არა, მეგრელი არ ვარ, გურიიდან ვარ. გური? კი, გურიიდან ვარ, მაგრამ ნუ ბევრი მეკითხება მაგას, რომ მეგრელი თუ არ ხარ. მეგრელი ხო არ ხარ, იმიტომ რომ გვარიდან გამომდინარე. და შენ რა შვები? ნუ ვეუბნები, რომ ტრადიციულად გურიიდან ვარ, კარგში არ მაქვს სამეგრელოსთან. ხო და პრობლემა რა არის შენი? ჩემი პრობლემა, მრავალი პრობლემა მაქვს, მაგრამ ერთ-ერთი არის, რომ ტყუილის თქმა არ ვიცი. ოკეი. ხო და რომ დამეხმაროთ რაიმე, აი მაგალითად, რა ვიცი, სამსახურში მაგალითად, უნივერსიტეტში. დაგეხმაროთ, რომ ტყუილები მანიპულატორი გახდა. ტყუილები მასწავლოთ. სად გჭირდება ტყუილები? არ ვიცი, ყოველდღიურ ყოფაში, არ ვიცი, რაც თქვი ხა, სამსახურის ნაწილში. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ. ანუ იცი რა, მე მგონი რომ შენ რო გითხო, როგორ ხარ და კარგად ხომ მიფასუხებ. ანუ საქართველოში ზოგადად ეგ არის, რომ როგორ ხარ კარგად. ანუ მე შეიძლება არ გფასუხობს, კითხე ჯერ. როგორ ხარ? კარგად. ანუ არ არის კარგად. არა, ბევრი პრობლემა მაქვს, მაგრამ რავი, ნუ. კიდე ერთ პრობლემას გეტყვით, თუ იქნება საინტერესო. ბევრი გითხარი ერთად. ძალიან ერთსაც მოვასწრებ, ეს არის ძალიან ზარმაცი ვარ. აჰა. შინაგანად ვარ ძალიან ზარმაცი. ანუ თუ კი რაიმე შინაგანად რას ნიშნავს? შინაგანად. არა, სხვანაირი ზარმაცი, გარეგნულად ზარმაცი რა არის? ნუ გარეგნულად შეიძლება არ შემეტყოს რამდენადაც შიგნიდან. მოკლედ კი, შემდეგი პრობლემა. ხო, ანუ რა და მე დავატრიალოთ მაგიდან შენი პრობლემების და რაც ამოვა იმაზე ვლაპარაკოთ. ხო, აი მაგალითად ჩემი ტელეფონი ყოველთვის არის 20%-ზე დაბლა. შემდეგი. ხო და რატო? რა არის მიზეზი, ხო შეიძლება? რას ფიქრობთ? ან უნდა დატენო უბრალოდ, bro. არა, ეს არა პრობლემა. ეს არის ბლიც თერაპია, მიდი. შემდეგი პრობლემა. შემდეგი რა? მალე, ცოტა დრო გვაქვს. ზურა ლეჟავა. ეკონომისტი ხარ. ვაი, მე ხან ნახავენ ამას ყველა და ცოტა კიდევ უფრო. და იტყვიან ეს ზურა. ეს ვინ არისო, კაცო, ამას რა უნდა? ვინ ყველა ნახავს? ნუ ვინც უყურებს თქვენი აუდიტორია. არა, შენებიდან ნერვიულობ, რო ვინმე შენიახლო, რო ვინმე მე მგონი რომ ჩემი მშობლები ამ ვიდეოს ვერ ნახავენ, იმიტომ რომ YouTube-ზე წვდომა არ აქვთ. ისეთი ტონით დაიწერა. მოკალი? ტყუილს ვერ იტყვის. არა, განსხვავებით წინასწუმრისაგან მე ჩვეულებრივი სახელი დამარქვეს ზურა და ასე რომ არ ვერჩი მშობლებს. კი. ვახ, რა უშველოთ ამბობს. ბიჭო, აი მაგალითად, რამდენი წლის ხარ? 22-ის. 22-ის, ხო. მაგალითად სტანდარტულად რო გავყვეთ, ურთიერთობაში ყოფილ ხარ? არა. What? არა. რას გითხრა? ურთიერთობაში თუ ყოფილა. გიცდია? იყო მცდელობები, ეკონომისტი ვითრო ლაპარაკობს რა. როგორი ტემბრი მაქვს? იყო რამდენიმე პროექტი, რამდენიმე ახალგაზრდა ქალბატონის მწუნების, თუმცა ყოველ ჯერზე მომეცარა ხელები. ხო, აი. ბიჭო, ისე რატო მოგმარდე? ბიჭო, ევინ.
ეს დაიგიდე რა ზურა, რა ვიცი, მოიტყვე ხოლმე. არ ვიცი, და დაამთავრე უკვე ხო? დავამთავრე და ეხლა ვსწავლობ მაგისტრატურაზე. რა მიმართულებით? ეკონომიკის მიმართულებით, მაგრამ მუშაობ როგორც მასწავლებელი. როგორც მასწავლებელი, რა სასწავლი? მათემატიკას. მათემატიკას. სად ასწავლი მათემატიკას? სკოლაში, ბავშვი? რამდენიმე სასწავლო ცენტრში, სკოლაში არა. ოკეი, სასწავლო ცენტრში. მაგალითად ბავშვებს ხო? აი მშობლები რომ მოდიან და რო გეკითხებიან იმენა დებილ ბავშვს რო გეკითხებიან, რომ ჩვენი შვილი თელი შემაქარმა 5 წელი გაყიდა რომ აქ ესწავლა სასწავლო ცენტრში 15 ლარს ვიხდით როგორ სწავლობს რო გითხრათ რა შეუნები მაგდროს იმედია ზოგიერთი მშობელი არ უყურებს ნახავს ამ ვიდეოს აი მაგალითად ეგ სიტუაცია გვაქვს ნახე მე ვარ მშობელი რომელიც ნერვიულობს თავის შვილზე რომელიც არის რამდენი წლის მაგალითად 12 სადაც ეგრე 12-13 და ანუ არის აი იმენა არიყიდი კაროჩე მაგ ბავშვს აი მილიონის რო გადაგიხადონ მაინც არა იყვან რა ეგეთი ხო ეგეთი ტიპია ადამიანები ხო იტყუებიან და ამის ხარჯზე იგებენ რაღაც ხო ნებისმიერ გარიგებაში თუ ასე შემდეგ ეს სამსახური იქნება თუ რემისმიერ რაღაც და როცა ტყუილი არ შეგიძლია შენ იძულებული ხარ რომ ზედმეტი სამუშაო შეასრულო ასე არ არის მე მგონი რომ ასეა და მინდა რომ ამ მიმართულებით ცოტათი განვითარდე მინდა რომ ტყუილების მიმართულებით ტრენინგ ცენტრი გავხდით ხო არ გაქვთ კურსი დავით გოგიჩაიშვილის ექსტრიანი გინდა სურა მომისმინე მე მყავს მეზობელი გურიაში რომელიც ხშირად იტყუება და ამით აღწევს რაღაცებს, მაგრამ მყავს მეზობელი, რომელიც არ იტყუება საერთოდ და ის არის. აი დავით გოგიჩაიშვილთან მიდი კურსებზე. საუკეთესოდ აყლევებს ხალხს, აი ღმერთო ჩემო. ეგეთი ტიპი არასდროს არ მინახავს ცხოვრებაში. ზურა, მე მაინტერესებს ჩვენ რო გთხოვა რომ რამე მოგვატყო, ანუ რამე რო გითხრა რომ რამდენი ადამიანი იყოს სცენაზე მაგალითად, შენ უნდა უთხრა რომ 10 მაგალითად. არა, რამე ესეთი კონკრეტული მოგვატყუე, ხო? ხო, რაღაც ანუ შენ როგორ მაინტერესებს როგორ გრძნობ თავს, რომ რა, ჩვენ რა, ანუ რას მოვიფიქრებ შენზე, შენ თუ მოგვატყუებ. ხო, აი ეგ არის რა, რომ შეიძლება მარტივად ან როდესაც ტყუილის თქმას ვცდილობ, მაშინ ეს ყველაფერი მეტყობა სახეზე, ნუ სახეზე გეტყობა? კი, სახეზე. როგორი სახე? მოიტყუე მიდი. გვანახე. ანუ სახე მოკლედ. მეორე სახე რო ამბობს ახლა, ეს არის ჩემი სახე, რაცა ვიტყუები. რა სახე უნდა გვანახოს? აი მოგვატყუე რაღაც. გითხარი რა ლამაზი ვარ. შემთხვევაში სიმართლეს ვიტყვი და არაფერიც არ შემეთყობა. მე მითხარი რომ ეს ლეოპარდის ზედა მიხდება. მიდი. ნუ, მართლა გიხდება. მიდი მითხარი რომ თმა მაქვს. მითხარი აბა? ვერ ამბობ? შენ როგორ გამომიჭირე შენ ნაბოზარო მეგრელო შენ შინაგანი მერგელი მე გურული ვარ ჩემი კიდე კაი ხოდა მე მომერმეს მოგვატყუებს რომ ნახავთ რა უფრო პრაქტიკულად უნდა ნახოთ იმიტომ რომ ეხა ეს არის თერაპია ეხა უნდა პირველივე სესიაზე პირველივე სეანსზე უნდა დავამთავროთ ყველაფერი მოატყუე 3-დან რომელიმე მაგრამ ჩვენ როგორ გავიგებთ მოგვატყუეთ თუ ნამდვილად სინამდვილე თქვა ანუ ლამაზი ხარო თუ გეტყვის ალბათ ვერ გავიგებთ მაგრამ მე თუ მეტყვის რომ თმა გაქვს გავიგებთ შემდეგ შეფოთეს ტიპი იმენა მაგრამ ევასება ეს იმენა ეს მეგრელი ნაბოზარი კიდე კაი გურული ვარ
აი, სულ მაგას ამობს ესა მეგრელებზე არის საუბარი. აბაზე კიდე კაი გურული ვარ. მითხარი. მიდი მითხარი რომ თმა მაქვს, მიდი მითხარი. ამოგივა. მითხარი რომ თმა. ხვალ გექნება აუცილებლად. ხვალ მექნება თმა აუცილებლად. კი, აუცილებლად. პირველი თქო, ანუ. შო, განიკურნე. ადექი, ეხა შემშობლებს დაურეკე, უთხარი რომ გიყვარს და ეგრე მიყევი. მიყევი ნელ-ნელა. გავაკეთებ აუცილებლად. ჩემი აზრით დაგეხმარეთ. მადლობა. აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ წვილი არ ვართ. ხო, ჩვენ ყოფილი წვილი ვართ. ხო, აღარ ვართ წვილი. აჰა. თქვენ ყოფილი წვილი. ყოფილი წვილი რას ნიშნავს? ანუ ესე ერთად იყავით? ანუ წვილი ვიყავით 7 წელი, მანამდე 4 წელი მეგობრობდით და ეხლა აღარ ვართ. მოფადიდი ხარ მეგობრობდით, მაგრამ და გინდათ რომ შერიგდეთ და აქ ამიტომ ამოხდით. მართლა სერიოზულად რომ პასუხო ამ კითხვას, აი მადლობით და ასე შენ მადლობა რომ აღარ მომიწევს. შენთან ერთად გაღვიძება ყოველდღეს. მადლობა ღმერთო. ანუ ღმერთს გადაუხადა მადლობა. რომ ეს დამთავრდა. გვინდა და რომ გვენა ხამ ცალცალკე როგორი ვიგე ადამიანები ვარ. სუდად არის. სუდად. კი. ეხა რომ მოკლას. ესე იგი ცალცალკე როგორი ადამიანები ვიქნებოდით. ანუ 7 წელი ვიყავით ერთად რა და პატარები ვიყავით 24 წლის, 23-24 წლის ვიყავით და ეხა ხართ 31-ის. და მე. ხო და 7 წლის თავზე რაღაცა მივხვდით რომ მაინც ანუ ჩვენი თავისთვის საკმარისი დრო ამ 20-იან წლებში რაღაც არ დაგვითმია. აცი გამოვიდა რომ რაღაც ადრე ვიყავით ერთად. ადრე გავიჩნდეთ ერთად. Okay. ხო და რო ვილაპარაკეთ ორივე on the same page ვიყავით და ვთქვით რომ okay, მოდი დავიშალოთ და რაღაცა ეჭვი მეპარება რომ on the same page იყავით. მაქს კითხვა. ანუ okay. ყველამ აბა რა გგონია? არავინ არ აკეთებს. ეს დამშორდა? შენ როგორ იყავი ერთი წლის წინ? ფული გვაქვს გადა. როცა დაშორდი, კარგად იყავი? ბაჭი ეხლა ძალიან კარგად. ეხლა ძალიან კარგად შეიძლება რომ ერთი წლის წინ კარგად იყავი? არა. ცი რა არის, რეალურად პრობლემა რა არის რა, ანუ ახალ ურთიერთობებში მაინც მიჭირს ბოლომდე გახსნა ადამიანთან. და ანუ რეალურად პრობლემა ის არის რომ moving on გვინდა რომ მოვახერხოთ. აჰა, და ვერ ახერხეთ ვერც ერთი. კი, გეთანხმები. ხო, და ანუ მაგაში გვინდა დახმარება. Okay. ოღონდ ისე რომ თან ვიძმა კაცო. ხო, მაგრამ თქვენ ცდილობთ ახლა ორ მსკამზე დაჯდეთ, ანუ მიდი. ერთ სკამზე ხო, ერთ ხო, დაახლოებით, ხო. ანუ, იმიტომ რომ თქვენ თუ აღარ გინდა ურთიერთობა, რომანტიკული ურთიერთობა, თქვენ მაგალითად თერაპიაში, ჯგუფური თერაპიაში არსებობს, მე ახლა დავიწყე სხვადასხვა ჯგუფურ თერაპიაზე სიარული და იქ არის წესი, რომ დაამთავრეთ თერაპიას მაგალითად 2 თვე არ შეიძლება რომ გქონდეთ კონტაქტი სხვა, ну, ანუ ჯგუფის წევრებთან. ხო. ხო. თქვენ თუ გინდათ ნამდვილად რომ დისტანცია გქონდეს, თქვენ რაღაც მომენტში უნდა დაშორდეთ და ფიზიკურად აღარ შევდეთ. ხო და აი ეგ არის პრობლემა, რომ რაღაცა კარგი რო ხდება ჩემ ცხოვრებაში, ან რაღაცა ცუდი რო ხდება, პირველი მინდა რომ ვუთხრა ბაჩის. იგივეა აკეთე. გაზიარება ძალიან მჭირდება, იმიტომ რომ ყველაზე კარგად მიცნობს, ყველაზე კარგი. ხო, ანუ ხალხი გულშემატკივრობს. ანუ თქვენ ხალხის ხათრი. აქვე შეგიდით. აუ, მიდი რა. მიდი, აი, მაგიდაზე. არა,
თქვენ თუ გიცდია შერიგებ, ანუ ისე ვთქვათ, რომ თავიდან რო დაიწყოთ, თუ არა? არ გინდათ თუ როგორ ანუ არ უნდათ გოგო არ უნდა არა ბევრი ვიფიქრეთ სანამ დავშორდებოდით ბევრი ვილაპარაკეთ და მაგიტომ ვიცით რომ ანუ ამ ეტაპზე ანუ დამანგრეველი იქნება რომ კიდე შევრიგდეთ და ხო მაგრამ ეგ პრობლემა არ არის ანუ თქვენ თუ სხვა თქვენ არსებობთ ანუ მეორე ადამიანის ცხოვრებაში, ანუ შენ არსებობ ბაჭის ცხოვრებაში, შენ მამაში. ხელს გვიშლის ახალი ურთიერთობის ნორმალური ურთიერთობის დაწყებაში. ეგ არის პრობლემა. სხვა ადამიანს შეიძლება ცუდად მოექცე ჩემ დაუნებურად, იმიტომ რომ აი ეს closure-ი არ ყოფილა და ძალიან რთულია როცა ადამიანი ანუ იმიტომ ანუ რაღაცა მიზეზი რო არ გაქვს ისეთი რომ გაიხსენო რომ ეს რა მიკეთა დამპალმა და მაგიტო აი არა რამე გაკეთეთ ეგეთი ხო და მეც მაგას ვეუბნებოდი რომ რამე ძალიან ცუდი რამე გიპროჭო კლაიმაქსი უნდა მოხდეს რაღაცა უნდა მოხდეს ხდებით ანუ რაღაცა თორე ასე გაგრძელებთ ერთად კიდე არ ვიცი რამდენი წელი მადლობა დიახ ამაში მიხდიან ფულს ანუ წარმოედგინეთ რომ ეხლა ასე თუ გაგრძელებთ რეალურად წესიერ ნორმალურ ურთიერთობაში აღარ იქნებით ანუ მომავალ ანუ რაღაცნაირად მომავალს იხერგავთ თუ რაღაც რა კი რეალურად ახალი ადამიანი როცა გეყოლება შენ და როცა გეყოლება შენ ძალიან ცოტა დიდი პრობლემა არის ეგ რომ აი ჩემ ყოფილთან მე საუკეთესო ურთიერთობა მაქვს. არის. ავალ ერთი კვირით მაგასთან ერთად. შენ არი ეჭვიანო. შენ Netflix ჩაუჯექი? ძალიან ტოქსიკურია ეს ყველაფერი. კაია, მე ამდენ ხალხთან ანუ ესე ლაპარაკი ძალიან ნანო. აი შეიძლება დღეიდან დაღმასვა დაიწყოს თქვენი საუკეთესო მეგობრობის პირველი ცუდი გადაწყვეტილება ერთად. მე გავხვია ამ შარში. კი. ბიჭო, მე მინდა რომ დავეხმარო. მართლა და ანუ მარა ვერ ხვდები როგორ. არ ვიცით. არის, ანასტასია მიცის ჩემი აზრით. არა, ნუ სინამდვილეში არ უნდა დაინახონ ერთმანეთს რაღაცა. ანასტასიამ ყველაზე შექსპირული რაღაცები იცის. ბიძა მოუკალი. არა, თქვენ ნაბიჭვარი გაუჩინე. კიდე არა, თქვენ უნდა ეგრევე რომ ნაბიჭვარს უჩენ. რატო არის ნაბიჭვარი? თქვენ უნდა გააკეთოთ რაღაცა გაყიდე. გუპური ჩატი, ოღონდ ანუ ვითომ ბაჭი არის შენ ჩატში, ანუ კიდე ერთი ჩატი და ნინოც უნდა გააკეთოს კიდე ერთი ვითომ ну მოკლედ მივხვდით ხო? ანუ ჩატი ვითომ არის ბაჭისთან? ვითომ ბაჭის ველაპარაკები? ხო, და რამე რომ მოხდება შენ წერ ვითომ ბაჭის, რომ რაღაცა OS მოხდა რაღაცა და იმიტომ რომ ეს განცდა რომ გაქვს რომ რაღაცა ეხლა უნდა ვუთხრა მას, ანუ ეგ უნდა აღარ უნდა გააკეთოთ რეალურად მასთან. ანუ და იგივე ანუ ორივესთვის. იმიტომ რომ ეს არის თქვენ გაქვთ ძალიან ახლო ურთიერთობა და მე საერთოდ ვფიქრობ რომ ჩემი ქმარი არის ჩემი საუკეთესო მეგობარი და ნუ არც მინდა მოვიფიქრო რომ დავშორდით რაღაც ერთმანეთს ან მოვხდა ან რაღაცა ან მანქანამ გადაუარა ან მაგალითად სხვაცამ ძალიან ბევრ რაღაცას რო ამბობ ან კიდე შეიძლება რა ვიცი მაღაზიაში ჩავიდეს და ვიღაცა მოეწ რატო არა ან ეგ არ მინდა რომ ვიფიქრო მაგრამ რაღაცა closure-ი გჭირდებათ რომ აღარ გქონდეთ ეს ახლო ურთიერთობა რომ რეალურად თქვენ ხართ წვილი, უბრალოდ სექსი არ გაქვთ. ანუ ეგ არის. გამოდის ასე. ვაუ. ჩატები შექმენით. drop the mic. ცალკე ჩატები. წარმოსახვითი მეგობრები გჭირდება. მაგრამ საერთო სამეგობროს ხო ბევრი ყავთ ალბათ. კი, აი ეგეც ძალიან რთულია, რომ აი ვინმეს დაბადების დღეზე რომ მივიდეთ, იქ ორივე ვართ ჩვენი წვილებით და აი რაღაცა სიგიჟე, აი ძალიან რთულია მართლა. აი ისე ეგ არ ხდება ხოლმე, აი რო ცდილობ რომ შეგარიგონ მართლა. არა. ანუ ერთი წელი დედა ჩემი უფრო განიცდიდა ჩემ დაშორებას ვიდრე მე, ანუ აი მე თუ რა, ანუ კი, გარშემო ძალიან ბევრი იყო ვინც გეუბნებოდა რომ ოღონდ თქვენ რატო. იცით რა მაინტერესებს, თქვენ ხო გინდოდათ რომ იბოვოთ თავის თავი, ანუ როგორი ვართ ურთიერთობის გარდა და მაინც გაქვთ ეს ურთიერთობა. იპოვეთ თქვენ თავი ამ ერთ წელიწადში. და what the fuck მაშინ?
მიდი. დაკა. იმენა დაგვაჯვა. ანუ რაზე გვაკარგვინებ დროს მაგის და შევეც. ამდენი ხალხი გველოდება. ანუ ხალხს ნარიტა ქვია და რიქში რო ამოვიდა. ხო და ნარიტა თქვი? ოკეი. რიტა. მადლობა. ოკეი. მეგონი თქვენი აზრით დაგეხმარეთ ცოტა მაინც. არ ვიცი. რაღაცნაირი შოკური თერაპია იყო, ანუ ამდენი ხალხი რო ისმის და შენ რო ზეხარ და იცი რა მე ძალიან სიტუაციაში ვარ და ხო აღარ მინდა. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით უნდა შერიგდნენ თუ არა. ან რა უნდა გააკეთონ? აპლოდისმენტები ჩვენს. ჩვენიერი ბაჩისთან იუნცას. ახლოს ჩარტე ჯერ აი სამ ჩემ პრობლემებზე დავიწყებ მინდა ვთქვა რომ სულ გიყურებ და სულ აქ ვარ ხოლმე და სულ მინდოდა რომ ამოსულიყავი და ძალიან მეშინია ეხაც მეშინია ცოტა რისი გეშინია აუ მიეცე ის ხვისინასომი წყალი ბავშვს გაქვს მადლობა სტომატიტი ხო არ ქონდათ მაგიტო დაშორდნენ მუჯი კიდე არის რასაც უნდა გეშინოზე მუნი მუნი მუჭში მუნი ძალიან კაი მარიტა რა პრობლემა გაქვს თქვი მაგდა მაგდანა ამის გამოჩენა შეიძლება რისი რა არის აიქოსია და ანუ ეს არის ჩემი მესამე აიქოსი პირველი აიქოსი რომ გადავაგდე ძალიან ბევრი ადამიანი შევპირდი სოციალურ ქსელში ჩემი ეს ძალიან ბევრი გამოწერი მაგის გამო მომიმატარა რომ მართლა მჯეროდა იმ მომენტში ახლოს მართლა მჯეროდა იმ მომენტში რომ მართლა გადავაგდებდი და რაღაცას ფიჩები მქონდა 1-2 თვე მართლა შევეშვი რა ცუდია რაც არ მომწონს ჩემი ხმა რომ ისმის მოკლედ 1-2 თვე მართლა შევეშვი მე ვიყიდე ერთ კვირაში გაუბრაზდი ჩემ თავზე რომ ვიყიდე და გავაჩუქე და მე კიდე ვიყიდე მესამე აიქოსი ეს რა ხო ანუ ვერ ვანებებ და თან ჯერა რომ შემიძლია რომ დავანებო მაგრამ სხვათა შორის, ოკეი, ჩემი ახალი ხობი არის ქსოვა. და მართლა ქსოვ მას არა, აქვს კავშირი მასთან, ამასთან აქვს კავშირი. ქსოვს და შავკანიანები ბავშვები ჩამოყავს ნიგერიიდან. არა, შპოთვას ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ როცა რაღაცა შპოთვა არის, როცა გაქვს დრო, რომ რაღაცა იფიქრო პრობლემებზე, ხო და როცა ქსოვ ეს არის შპოთვა. არა, ვინმე თუ არ იცოდით დრო რომ მიფიქრო პრობლემას. როცა არ გაქვს დრო, შპოთვისთვის აღარ გრჩება, ისე თქვა, ადგილი. მე ასე ვგრძნობ თავს, მოკლედ და ქსოვას ძალიან ბევრი ვიდეო დავიწყე ყურება YouTube-ზე და ეხლა ძალიან ბევრი რაღაცა ქსოვასთან დაკავშირებით rilsები და რაღაცები ამომიგდო. და აღმოჩნდი რომ ფეხებით რო ქსოვენ ხო ვიღაცებები ხელები რო არ აქვს და ოკეი ანუ შენ გინდა რომ დავაკეთო ახალგაზრდა ქალი რომელიც არა ქსოვა არის top 10-ში სიგარეტების დავანებების თავის ის როგორ წერია არა მართლა ხომარა ის აიქოსანებებს სიგარეტს არა ხომარა რა მნიშვნელობა ეს ხო ერთი და იგივე ანუ რეალურად რომ ხელში რაღაცა გაქვს და რაღაცას შვები ანუ ეს ხო რაღაცა ხო მაგრამ მაგას რაღაცა ნიჭიც უნდა ცოტა და აიქოსის მოწევას ნიჭი არ უნდა და სხვა მეთოდები გიცდია რამე როგორ სხვა მეთოდები გიცდია დანებების აი წიგს რო კითხულობენ ხოლმე რაღაც ხო წიგს ვერ ვკითხულობ ეგეც ხო ჩემი მეორე პრობლემაა. კითხვა. რა არის შენი მეორე პრობლემა? ანუ წიგნებს ვყიდულობ, ანუ რაღაცას აკამდე სულ კითხულობდი რა წიგნებს და ეგ ჩვევა მაქვს რომ წიგნები უნდა ვიყიდო და წიგნები უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ ეგეთი ხალხი მომწონს, ვინც წიგნებს კითხულობს რა. ხო და ეგ ჩვევა დამრჩა რომ წიგნები ვიყიდო, მაგრამ არ ვკითხულობ. სხვა შორის საწოლის თავთან მიდევს რომ იქნებ ეგ დღე გათენდეს, ან ეგ ღამე დაღამდეს, რომ აი წიგნის გადასვლა მომიდეს, მაგრამ
არშველის ისეთი წიგნებიც ვიყიდე, რაც უკვე წაკითხული მაქვს, რომ მეთქი იქნებ, მაგან გავიმარტივოს ხო რა საქმე. ჰაკი აზბა და რაღაცეები რა, ეს მე-10 კლასში რაც გავიარე და არ ვარც ეს არშველის. სხვადასხვის მინდა გითხრათ, რომ მეც ვარ ეგეთი ადამიანი, რომელიც წიგნებს ყიდულობს და არა გიყიდულობს. ყიდულობ, მაგრამ არ ყიდულობ. ძალიან დიდი ხანით გახარ იმაში რა ბიბლიაში. მაიცა 20 არა, ვერ გამაგდებ და არა. დანიშნე სამინისტრო. ხო, რაღაცა სიამოვნება მომწეს, რას აკეთებს? სიამოვნებას ვიღებ, როცა ვყიდულობ ციგნებს, რაღაცნაირად გრძნობ ჩემ თავს ძალიან თითქოს ფილმში ხარ. თითქოს ჭკვიანი ვარ. მაგრამ არა, ისე რომ მთლად არაფერი კი არა, მაგრამ ძალიან ბევრს არ ვკითხულობ. და მე აღმოვაჩინე, წავიკითხე ამაზე, რომ არსებობს კლევა, რომელიც ამბობს, რომ ეს ძალიან ნორმალური რამე არის და ის ციგნები, რომელიც ჩვენ ვყიდულობთ, უკვე მოქმედებს ჩვენზე. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვავერჩიებთ ეგეთ ციგნებს, რომელიც ჩვენ მოგვეწონებოდა, რომ წავიკითხოთ. ხო? წაკითხულად გვეთვლება. ხო, მაგრამ არა შენ რო აერჩევ. რომელი მეცნიერი არის, ვინც მაგას ამბობს, რომ ეგ ნორმალურია. ეხლა დავგუგლავ ChatGPT. რამე შენი ყავს მეცნიერი ნაყიდი, რომ დაგამშვიდოს ხოლმე? დაახლოებით. ნიდერლანდებში იყიდე ვინმე ნეირომეცნიერი. ესე გამოდის. კი, ანასტასია, მე გამოვკვდე და ნორმალურია. კი. But don't. მე ვარ მეცნიერი. Okay, listen. It's called Sundoku. It's the phenomenon of acquiring reading materials but letting them pile up in a home without reading them. ყველა იაპონურ სიტყვაზე შემიძლია ეგეთ რაღაც მოვიფიქრე. რომ ეს კვლევა. No. ამან ნობელი მოიგო. არა, ნახე, აქ არის რაღაც რეები წერია. რეები წერია, გოგო. ვერცოიკი. No. არა. ეს ჩემო. მაგდა. დიახ. სხვა რა პრობლემა გაქვს? ჩემი მესამე პრობლემა არის ის, რომ მუშაობ ადგილას call center-ში არა, იქ ვიღაცა დავაბრალა. ავტოიმპორტი კონტენტ კრეატორი რა. ოღონდ მანქანებზე არაფერი არ ვიცი საერთოდ. ჯერ არ გამოვგდივარ, რა ვიცი. შენ აკეთებ, უნდა გააკეთო კონტენტს ამ მანქანის კომპანიისთვის. შენ აკეთებ კონტენტს თუ არა? კი, ვაკეთებ, უბრალოდ უფრო მეხმარება ინტერნეტი მაგაში და არა ის რომ მე ვიცი და ჩემი ცოდნა და რაღაც. შენ რას ფიქრობ, ჩვენ ყველა როგორ მუშაობთ? მოდი შენ როგორ მუშაობ ეგ ვითხარ. სკოლებში? ყველაზე ისეთი უნივერსიტეტი რო გაბარია, ეგრე მუშაობ შენ? მაგრამ მე მგავს ჩემი მეცნიერი. როგორ ჩავახშოთ სტუდენტების ხმა? ChatGPT მითხარი. არა, მაგალითად, ჩვენ თუ ახალ პროგრამას როგორ გავზარდოთ ღვეზელების ფასი ბუფეტში ისე რომ პროტესტი არ გაჩნდეს. უფრო პატარა ღვეზელი უნდა გავაკეთოთ იგივე ფასად. აბარა. არა, ის ურჩევნია მამულსა. კეთს ვიხრით შენს წინაშე. მეც მიყვარხარ. არა, მაგალითად, ჩვენ რომ ვაკეთებთ ახალ პროგრამას უნივერსიტეტში, ჩვენ ვგუგლავთ მართლა სხვა უნივერსიტეტებში რა პროგრამები აქვთ, სილაბუსები რაღაცები და ვცდილობთ რომ გავაკეთოთ რაღაცა. ხო, რაღაცა თავში ხო ისე ჯდება, რომ რაღაცაზე რომ მუშაობ და ხელფას მაგაში იღებ, უნდა იცოდე რა. და ხო და აღარ არის ეგრე. გამიხარდა, ესე იგი მარტო ჩემი პრობლემა არ არის და ბუნებრივიც ყოფილა. ხო, ნუ პრობლემებისიდან ამოიშლება მაშინ. მადლობა, აი 2-დან 1 მოგვერდა. დაგეხმარეთ? კი, აღარ მაწუხებს სინდისი. არა. всё. აპლოდისმენტები მაგდას. მადლობა მაგდა. გამარჯობა. ვინ ხარ? რა ქვია? თაკო. და რა არის შენი პრობლემა? ჩემი პრობლემა ის არის, რომ მთელი ცხოვრება ყოველთვის ყველაფერს ვეჯახები. ამიტომ ვარ სულ დაალურჯებული და ხო, მიწევს გარემოს ძალიან კარგად დაკვირვება, რომ რამეს არ შევეჯახო. პირველად როდის შეეჯახე?
5 წლის ვიყავი, როდესაც ტრიალებდი და რაღაცა ღობეს დავეჯახი და ქვას დავეხეთქი ესე თავით. ოჰ. გაგისკდა წინ? გაქვს შრამები ისე? კი, ოღონდ ნელ-ნელა ზევით წავიდა ეს შრამი. არ ვიცი როგორ. რა რისი ბრალი გონია? სიმაღლის ალბათ არ ვიცი. სიმაღლის? ხო. რამდენი სანტიმეტრი ხარ? 1.83. აუ ეხა ეგეთი ის. ნუ ჩვენ ყავს ჩვენი ციცი, რომელიც არის მაღალი და არ გქონდა ეგეთ პრობლემა მინდა გითხრა. მაშინ ალბათ მხედველობისაც არ ვიცი. მხედველობის პრობლემა გაქვს. ხო, ასე ვერ გაგარჩევ. ვაფშე. რამდენი გაქვს? კომპლექტი. 3.5. მე -5 მქონდა და ანუ -3.5 მქონდა საწავიდა. ოპერაცია გაიკეთა უბრალოდ. ფული დავდე თვალებზე. და მე აღარ მაქვს. ოპერაცია გავაკეთე. მონეტები ოქროს. პლატინუმის. ყველაზე უცნაურს რას შეჯახები ხარ? მოაჯირებს ვეჯახები ხოლმე დღეს შლაგბაუმს შევეჯახე მაგალითად. რა შეეჯახე დღეს? შლაგბაუმს. არ გაიღო ხო ეგ? თავშიც დამცემია შლაგბაუმი. მართლა? გავიარე და ამ დროს დაიკეტა და. ტაკო და სულ ასე იყავი? ანუ პატარობიდან ასე ხარ? ნუ თითქმის რა, ხო რაც თავი მახსოვს ყოველ შემთხვევაში ეგრე ვარ კი. ყოველ შემთხვევაში გარემოს რომ უნდა ვაკონტროლებდე ძალიან დაკვირვებულად და სულ present ვიყო, ეგ ვიცი. ძალიან დაღლილი ხო არა ხარ სულ რომ present-ი უნდა იყო და რაღაცა სულ აკონტროლო ეს. ეგ დამყლელია ბრა. გაგირბის ისე ფიქრები სხვაგან ხარ ხოლმე? ხო, მაგრამ მე ვაბრუნებ ჩემ თავს ისე ვაკ და ამჟამად და. იმუშავე მაგაზე თუ როგორ? კი, ბევრი. რა უკენი? მე თვითონ ფსიქოლოგი ვარ. ვაუ. რას გძნობთ ამ მომენტში მეგობრებო? რატო აქვს ისეთი სახე გიგონება უნდა გამოგვა აშკარაოს? ხო, მე დავიძაბე. მე ფსიქოლოგი ვარ, თქვენ თაღლითო ნაბოძი. ის რას ვეჯახები არაკომპეტენტურ თერაპევტებს. ბოლოს მაგას დავეჯახე. ეგეთი ტონი იყო. მათ შორის არ სვამდით არასწორ კითხვებს რაღაც მომენტებში. რაღაც მომენტებში კი ბატონო. კი. მან πρოფესიული სიმდიდრისთვის მოვედი, მეც მაინტერესებს იქნებ შავი იუმორიც შველოდეს თერაპიაში რა და გამოვიყენო ხოლმე. პრობლემით რომ მოვა შენთან ადამიანი ესენი უთხარი და შეიძლება. შენ ის ბოლოს რას დაიდგა? პროჭი. შეიძლება ეგრე. მოგაწყდება ხალხი. რამდენს იღებს სეანსში თუ არ არის საიდუმლო? ცოტა არაეთიკურია ეგ შეკითხვა. კაი, არ ვიტყვი. ანუ მე ძალიან ცუდი ტიპი ვარ. უბრალოდ კითხვა არ არის არაეთიკური. კაი, წელიწადში რამდენს აკეთებ? როგორ? რომელს კი პასუხობ? წელიწადში ორივე. წელიწადში რამდენი გამომდის? და რეინჯი. და ანასტაზია დაითulis. დავაი. 50-დან ასამდე. 50-დან ასამდე. ძალიან მაღალი ფასი არის. აი ეს ფსიქოლოგია არის 50 ლარიანი ფსიქოლოგები რო არიან და რა უნდა მიხვიდე რომ სხვა ფსიქოლოგი გჭირდება? შეიძლება. просто რო გეჯახება. რომ მე რა 100 და პრობლემა გაქვს? ბიჭო, ვიღაც ქალთან დავდიოდი და ერთხელ გათიშული და არა, აღარ მაქვს პრობლემა, ანუ რო მიდია სხვაგან. არა, ვცდილობ რომ ვიფიქრო, ანუ ზოგადად ADHD-ს აქვს ეგ ნაწილი, რომ კაი, ამასთან მაინც არ გინდა. არა, და ეგ მაინტერესებს, შენ სხვა გადაცემაში გააყრა ხო? სხვა სიმპტომები არ მაქვს ADHD-ს და ჰიპერფოკუსირება მაკლია ძალიან. ну გარდა იმისა რომ პრეზენტ ვარ, იმიტომ რომ არ დავიჯახო. ხო, მაგრამ ეგ შეიძლება რომ რაღაცა სპექტრზე არის და ის. არა, ну მაინც სამალი არ არსებობს საქართველოში, მაგითო არაფერი არ არის, ანუ და რას აკეთებ იმისათვის რომ უფრო პრეზენტი რო იყო ეხლა არ ვფიქრობ ხოლმე სხვა რაღაცებზე, როდესაც ქუჩაში დავდივარ, ან რაღაცასთან ახლოს გავდივარ და ასე შემდეგ, ან ტვინი ავტომატურად მოდის იქამდე. უნდა ვაკონტროლოთ.
ნუ პრაქტიკულად ის მედიტაციას აკეთებ. ხო, ნუ ეგრე გამოდის. ვაუ, ოკეი. ალბათ ქუჩაში ყურსასმენებით გალა არ შეგიძლია, ხო? ანუ ძალიან კონტროლ ფრიკი ხარ ხმებისა. არა, ყურსასმენებით დავდივარ ხოლმე, ეგრე არ არის. შეიძლება რომ მაგითო გაქვს ეგ პრობლემა, რომ არა, ჩემ მაგალითად I'm not sure, შეიძლება, არ არის გამოცხადებული. არა, მაგალითად ჩემი მეგობარი დადიოდა დიდ ყურსასმენთან და მე ესე სკუტერმა არა, მოტო გაიარა და ნუ მოკლედ დაეჯახეს, იმიტომ რომ ვერ საერთოდ სხვა პრობლემაზე ვსაუბრობთ. ის მოტო დაეჯახა. არა, მაგრამ თვითონ ეჯახა. ანუ ხო, მაგრამ რომ ის არის ავიაკატასტროფა. ეს საგზაო შემთხვევა კატასტროფა. ავიაკატასტროფა. არა, მაგრამ ეს უყურადღების ამბავია, რეალურად. ცუდი პოლიციელი. მოთო ვიღაცას დაეჯახება და რა მოხდა აქ ბატონო პოლიციო რა ავიაკატასტროფა. მოტოციკლეტი დაეჯახა ტიპს. არ დაეჯახა, გაიარა ასე რომ მისი ქურთუკი რაღაცა მოხდა და მე კაჩები. კაჩებოდა. აი ეგ. რა დაგემართა? ანუ მე არა. ანუ ის ეს დაიკიდეთ. Almost. ცხოვრება მშვენიერია. მე ვამბობ, რომ ეს უყურადღების ამბავია. ანუ ის, იმიტომ რომ იქნებოდა პრეზენტი, არ იქნებოდა არ მომხდა რა? მოდი, ცოტა ხანი მე დავონისო. არა, მაინტერესებს, ეს ხო ძალიან საშიშია, შენ თუ სულ ეჯახები და მე ყურსასმენად რაღაცა უსმენ კიდე. ხო, არა, ყურსასმენები გამორიცხა. არ ვიცი. და რა მე გამიჭირდება გაქვს, მართვის მოწმობა გაქვს? მაგრამ საშინლად ვატარებ. ეჯახები ერთადერთი როცა უჯდები საჭესთან ქმარს თუ უნდა მივაკითხო, რომ ნასვამი წამოვიყვანო. და პირველი კითხვას, რასაც ვსვამ, გაზი რომელია, თორმოზი რომელია, ასე რომ. არსლა? რამეს დაჯახები ხარ მანქანით? არა. და სულ მანქანით რო იარო? თვითონ მანქანას ეჯახება ხოლმე ჩაჯდომამდე. მაგრამ შიგნით რო ჯდება, იმენა ძალიან კარგი მძღოლია, დიახ. მე მან ჩემი ქმარი წივის ბარდიური და ეს შენი ქმარი ატარე ხოლმე შენთან ერთად ქუჩაში. ეს ადამიანი. ბოძი. ნუ ეგრე გამოდის. კი. როგორც ის ძაღლები თოკით რო დაყავთ? კი. ან ძაღლი იყიდე, ან შენ ქმარს უთხარი. ხო. მატარე. კაი. ანგარიშის ნომერს მოგწევ და 50 ლარი ჩარიცხე. სად არის მეუღლე? ხო რა მოხვალ შენც? ეს ვინ არის? მეუღლეა. მეუღლე სხვენია. ხო რა მოხვალ მართლა? მეუღლეს ტაში მოდის. შესანიშნავი, ვაუ. მოდი შენ ეგრევე გაძლებისთვის. უნდა იარო ამდენი. всё, გოჭი მდიდრები ვართ, წავედით. მისია შესრულებულია. თქვენი სახელი? მირიანი. მეც რთული სახელი. დღეს ეგეთი გადაცემა. ამინას ეძახიან ხოლმე ძირითადად. თქვენ გაქვთ რამე ეგეთი პრობლემა ორიენტაციასთან? არა. შენი რა თუ იგნები გზას ყველგან. ოკეი. მაგრამ თქვენ ადასტურებთ, რომ თაკოს ნამდვილად აქვს ეგ პრობლემა. თუ რაღაცა უფრო ეგონებს. ეგრე გავიცანით ერთმანეთს დამეჯახა და. მართლა ეგრეა კი? მართლა? არა ხო. რას გვაბო? ხო და მუსიკა ჩაირთო და ემენ რა მაგრა გამიხარდა. სკოლაში არ გახსოვს? როგორ გაიცანით ერთმანეთი? ერთ სკოლაში ვსწავლობდით. და რო გადმოვიდა ჩვენ სკოლაში და შევედი კარიდორში და ამ დროს ცისფერი თვალებით შემომანათა და ვაუ. ფაქტიურად შევეჯახე. მაგარი ისტორია. ვაუ. მირიან, შენ გაქვს რამე პრობლემა? სიბნელის მეშინია და ფსიქოლოგების. და ისე რა საქმიანობ, მირიან? სამშენებლო ბიზნესი. ის ნებართვით თუ უნებართვით? ნებართვით რა თქმა უნდა. უნებართვით საქართველოში არაფერი არ გეცდება. აი ტყუილი რომ და ის ბიჭი გასწავლე იმას რა. და რომ რა ტიპის სამშენებლო ბიზნესში ხარ, ანუ რა საშენებ? კორუფცია არ მithkos, კორპუსებს აშენებთ? არა.
აბა? უფრო გირეკავენ შეკვეთა. სად არის ცემენტი ამიზეთ შეუძი, ბიჭო. კაშკალაძე ურეკავს, მიხვდა რომ ბურთი მის ხელს ჩავარდა და კახი ეგრევე ფრო გაიღვიძა სადღაც. ბილბო ბეგინსევით არის ბეჭედი რა უკვე. რატირო? ბეტონი მოიტანეს და ოკეი. და რა ტიპის სამშენებლო ბიზნესია? კომერციული ობიექტების რემონტი უფრო ძირითადად. აჰა, გადასარევი. შემოსავალში არ გიჭირთ, კაროჩე ოჯახში. არა, კაია. საკაიფოდ ხართ. არა, ჩემ ხელფასზე ვარ ძირითადად. 30 ლარიანებში ზიხართ? ეგ ბილეთები თაკო მიყიდა მე. მე სახლებს ვიდობ. მე ვიდობ სახლებს. მაგარია, რამდენი ხანი ერთად ხართ? 12 წელია რაც ძოლქმარი ვარ. ო, ოკეი. რამდენი? ბოლო ზარზე დაქორწინდით ეგრევე თუ რამდენი? 36. ა? 36. მართლა ეგრე გამოდის ბიჭო. 18 წლისები იყავით, არა. არა, ბიჭო რა. შენ მათემატიკა აღარ არის. მე მათემატიკის მეშინია. 26-12 გავუყოთ. მართლა ეგრე გამოდის, თო? სკოლა დამთავრე თუ ეგრევე დაქორწინეთ, არა? ვაჩ. მოდი ამას დავაბრუნებ მე აქ. შენკენ მოვაგორებ და კაი, გადასარევი იყო ტაში მირიანს და ერევადობა და თაკოს. თაკოს. კი, არა ვერ გაიგო. ეს ბურთი. კაი, რამის მახვარვინა კონკრეტულის. არაფერი რა ვიცი, გონი არა გუშავდა და როგორ მოგეწონათ? მადლობა ხალხო დასწრებისთვის, მშვენიერი აუდიტორია იყავით. არხი კომპიუტერი, არხი ინტელექტის კომპლექსი და რესტორანი ორო, ყველგან იარეთ ხალხო. დაშტავ კარით თქვენ თავს, მშვენიერი საღამო იყო.